საქართველოს ოფიციალურ ვიზიტით თურქეთის პრეზიდენტი ეწვია აბდულა გიული 6 მაისს საქართველოს და აზერბაიჯანის პრეზიდენტებთან ერთად თბილისის სამიტ 2014-ს გახსნის სამიტის მონაწილეები ორმხრივ და სამმხრივ შეხვედრებსაც გამართავენ. იქნება ყველა მიმართულებით ურთიერთობის მიმოხილვა, ასევე იგეგმება ბიზნეს ფორუმი, რომელშიც ჩამოსული ბიზნესმენები მიიღებენ მონაწილეობას, სადაც იქნება პრეზენტაციები მიმდინარე დიდი პროექტების შესახებ. ეს არის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, ჩვენი ორი პარტნიორის კიდევ ერთხელ ჩამოსვლა საქართველოში და ხაზგასმა იმ სტრატეგიული მეგობრობის და პარტნიორობის, რომელიც ჩვენს ქვეყნებს გააჩნია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი ჩვენი სახელმწიფოსათვის, რადგან ეს არის რეგიონალური განვითარების და საერთო ინტერესების სტაბილურობისთვის და განვითარებისთვის ასევე მისაღწევი ის მიზნები და ის პერსპექტივები იმ პროექტების, რომელიც ჩვენ გვაქვს საერთოდ.